იმდენად სუფთად აკეთებდა, რომ არ მჭირდებოდა ესე ვთქვათ დამლაგებელი, მაგრამ გადასაწმენდი და გასაკეთებელი ყოველთვის იქნება და ახლაც არის ზოგადად. ერთადერთი ფანჯრები მინდოდა, რომ მოგვეყვანა, ესე ვთქვათ, გასაწმენდად ფანჯრების. სხვათა შორის იმდენად დრო არ მქონდა, რომ ვერ მოვიძიე, სადაც ესე ვთქვათ გაგვიწმენდავდნენ ფანჯრებს. და ჩემ მეუღლე ერთ-ერთი კომპანიას წააწყდა, არ ვიცი, რეკლამით, კითხა, რომ ნუ რა ღირს, შემდეგ ისინი იმათ მათქვეს რამხელა არის ფანჯრები, რამდენი ოთახი გაქვთ, ყველა ფოტოები გავუგზავნეთ ისა ისე და მოიწერე 780 ლარი, ანუ თქვენც ხედავთ ხო, სამი ფანჯარა არის და ამის გაწმენდაო. და ჩემ მეუღლე ხუმრობით მიწერა და ნული ზედმეტი ხო არ არის და ჩვენ ესე გავიცინეთ მეთქი, რა არის თქო ეს 780 ლარი, ანუ მესმის ფასი, კი, რა თქმა უნდა, მათი ფასია, მაგრამ ზედმეტად მაღალი ფასია. ჩვენ ყველაფერს სპეციალურად ვაკეთებთ.